რა არის ახალი? Silknet-ის 7G სწრაფი მობილური ინტერნეტი, ახლა უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით. სწრაფი, ძლავრი, უწყვეტი და რაც მთავარია შეუფერხებელი ტექნოლოგია, ახლა უკვე მილიონობით აბონენტისთვისაა ხელმისაწვდომი. მიჩვეულზე 7G სწრაფი გიგაბიტ LTE Silknet-ისგან. ახლა უკვე საგრძნობლად გაზრდილი დაფარვით მთელ საქართველოში. საჩუქარი Silknet-ის გიგაბიტ LTE-ის მომხმარებლებისთვის. არსებული ინტერნეტ პაკეტები გაორმაგებული სიჩქარით. აკრიფე ფიფკი 007 დიეზი და გაიაქტიურე 7G სწრაფი Silknet-ის მობილური ინტერნეტ პაკეტები.